გამარჯობა. გამარჯობა. პაატა ხახიაური, ჩვენ ვართ ეხლა ხახაბოში პაატას გესტ ჰაუსში და ვნახეთ ერთ ძალიან საინტერესო ნივთი. გაჩვენებ რა არის? დიახ. ეს არის სასწორის ქვა, რომელიც ადრე ძველ დროში ხისგან იყო გაკეთებული, ერთ მხარეზე დადებდნენ ამ კილოგრამებს, მეორე მხარეზე კიდე რასაც წონიდნენ. და გაათანაბრებდნენ და ამით იგებდნენ ზუსტ წონას. ანუ ესეთი ქვის სასწორები ქონდათ. ქვის სასწორები ქონდათ და მახსოვს, რომ წონიდნენ და ბებია ჩემი მინახია ამით აწონვაში. ამას ქვემოდან რაღაცა ნიშნები აქვს, ხო, მე მგონი? ხო, თავისი სენი აქვს, ეტყობა წონაშიც დაემრგვალებინა და რაღაცები და გაკეთებულია. აწერია ზედ რამდენი არის წონა ან რაღაცა ესეთი. აწერია და ეხლა დაზუსტებით არა მიწონია და არ ვიცი, მაგრამ აწერია რაღაცები. ეს შენი ოჯახის იყო თუ აქ იპოვე მერე ამის შენების ნუ დროს? აქ ბებია ჩემის ნაქონი ნივთებია. სასწორიც მახსოვს, მაგრამ სასწორი სამწუხაროდ აღარ არის შემომრჩეველი და რაც შემორჩა ერთი აქ არის ჯვარი ასვია, ესაც იგივე ამისი ის არის. ხა ეგაც სასწორი არის, ხო? ესაც სასწორის ის არის კილოგრამების სამწონი და კილოიანი სადღაც იყო და არ ვიცი სად არის პატარა. ორივეს ჯვარი ესვია და ეს ჯვარი რა მეს ნიშნავდა? ჯვარის სიწმინდე კარაქს რო დადღვებავდნენ და ამოიღებდნენ ჯვარს და ასვამდნენ. ხო. მაშინ სხვანაირად ანუ წონის ისწორეს. წონის ისწორე და სიწმინდე რო სუფთა იყო და ზუსტად აწონა. გასაგებია. მადლობა.